მოგესალმებით შემოგარგებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. პარტნიორის დაბრუნება. ღირს კი ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული 4 შეკითხვა, 4 პოზიცია. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე შეკითხვა: ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. რა აზრი აქვს მისყოფნას თქვენს ცხოვრებაში? და იქვე იქნება მეორე შეკითხვა: და თქვენი მომავლისთვის რა აზრი აქვს, ხო? ესე იგი, რას მოიტანს ის თქვენი ცხოვრებისთვის, თქვენი მომავლისთვის და ეხლა როგორ ხედავს ტარო? აი ამ პიროვნებას, აი ამ ადამიანის ყოფნის აზრს, მისიას, ხომ გესმით? მესამე შეკითხვა: დარჩენა თუ გასვლა ამ ურთიერთობიდან? რას გირჩევთ ტარო? მეოთხე შეკითხვა: ძველის გაშვება, ახლის შემოშვება. როგორ ხედავს ამას ტარო? იცით რა არის, შეიძლება ცოტა ვულგარულად ჟღერს, მაგრამ თუ თქვენ ძველს არ გაუშვებთ, ძველ პარტნიორს, რომლის მიმართაც არ ხართ თქვენ კმაყოფილი, გესმით? იმედგაცრუებები გაქვთ ამ პიროვნების მიმართ, დაუშვათ იმედგაცრუებები და გინდათ რომ გაუშვათ, მაგრამ ვერ უშვებთ, იმიტომ რომ რაღაც მიჩვევის ფაქტორია, რაღაც შემოჩენილი გრძნობების ამბებია და რაღაცა და გიჭირთ თქვენ აპირონების გაშვება. მაგრამ გახსოვდეთ ერთი რაღაცა: ახალი ისე ვერ შემოვა თქვენ ცხოვრებაში, თუ ეს ძველი არ გაუშვით. თუ ეს ძველი არ გაუშვით და ეს ძველი, რომელსაც არაფერი არ მოუტანია თქვენთვის, კარგი. გარდა იმისა, რომ რაღაცა წუთიერი სიამოვნებები, ხა, რომელსაც არაფერი არ მოუტანია, რომ იყვნენ სარგებელი თქვენთვის. ის იყო და მორჩა, წავიდა. ჩაიარა. მოდით აბა გავშალოთ ოშო ძენ ტარო. რა პასუხი აქვს აი ამ შეკითხვებზე ოშო ძენ ტაროს თქვენთვის? ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ეხლა ამირჩიეთ აი ეს ვიდეო და უყურებთ, ხო? სავარაუდოდ მისთვის არის. შეიძლება ყველა სიტყვა არა, მაგრამ შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რომ გაგიგვირდეთ. ხომ გესმით? ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ. ნახოთ, რა ინფორმაცია წამოვა ტაროდან. შეგახსენებთ, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, რომელზედაც იქნება 4 შეკითხვა 4 პოზიციად განლაგებული. ეხლა მიავჩეხავ ტაროს და ქვედა არკანს გაჩვენებთ პირველ რიგში თქვენ და შემდეგ მე შევხედა. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ პარტნიორის დაბრუნება. ღირს კი ამაზე ფიქრი, ამაზე ნერვიულობა? აბა ვნახოთ, რა პასუხი აქვს. ძალიან ისე ექსპრომტად, ძალიან ისე სწრაფი პასუხი. აბა ვნახოთ, რა პასუხი აქვს ტაროს. აბა ვნახოთ, აბა ვნახოთ, რა პასუხი აქვს. პარტნიორის დაბრუნება. ღირს კი ამ პასუხის მიხედვით, ამ ინფორმაციის მიხედვით გეტყოდით, რომ არა. კარგით, აბა ვნახოთ. განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაციები, ეს შეკითხვები, ეს სქემა გავშალოთ და ვნახოთ, აბა. ესე იგი, პირველი შეკითხვა. ой, так, скинул сахарта давицкния ихлаве. პირველი შეკითხვის ადგილი. ეს. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე შეკითხვა: ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. ზოგადად, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას? აზრი, ამ პიროვნების ყოფნის აზრი თქვენს ცხოვრებაში,
და აქვე იქნება კიდე დამატებითი შეკითხვა აქვე და მისი ყოფნის აზრი თქვენი მომავლისთვის. რას მოუტანს თქვენს მომავალს მისი ყოფნა თქვენს გვერდით თქვენს ცხოვრებაში? შემდეგ ეს იყო მეორე შეკითხვა. მესამე, დარჩენა თუ გასვლა ამ ურთიერთობიდან? რას გირჩევთ ტარო თქვენ? და მეოთხე შეკითხვა, ძველის გაშვება, ახლის შემოშვება. როგორ ხედავს ამას ტარო? აგვი იქნება რჩევაც, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ. როიტყვიან იფიქროთ ამ პიროვნების დაბრუნებაზე თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. აქვე დავამატებდი ამას, რომ პიროვნება, პარტნიორი, თუ დააპირებს თქვენი ცხოვრებიდან გასვლას, მისი დაბრუნება ძალიან ძნელია უკვე. გესმით? იცით რა, იმასაც აქვს მნიშვნელობა, რა მიზეზით გავიდა. რა მიზეზით? შეიძლება ეს გასვლა იყოს დროებითი, რაღაც განაწყენებული იყოს და დროებით, რომ იყო გაბუტული. კი ბატონო, ამ შემთხვევაში შეიძლება რომ დაბრუნდეს და აი ამ დაბრუნების მერე კიდევ უფრო შეიძლება უკეთესი ურთიერთობა ქონდეთ. მაგრამ თუ პიროვნება გავიდა თქვენგან, იცით რა მიზეზით? აი მობეზრების მიზეზით, თუ მობეზრდებით, აი აქ უკვე ძალიან რთულად იქნება საქმე. ძალიან რთულად. პირველი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას. თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? გინდათ გაჩვენოთ? აი, როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ეს არის სიყალბეზე აგებული ურთიერთობა. სიყალბე. მეორე შეკითხვა. ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს ცხოვრებაში. აზრი ამ პიროვნების ყოფნის თქვენს ცხოვრებაში. რა აზრი ქონდა, ხო? რა აზრი ქონდა? რა მისიით იყო ეს ადამიანი? რა აზრი ქონდა მის თქვენს ცხოვრებაში ყოფნას? ვნახოთ. რა აზრი ქონდა? აზრი ქონდა, აი ნახეთ, აი აბატონო. ლტოლდა. ფიზიკური ლტოლვა. ინდა იანის ენერგიები. ეს არის ენერგია, რომელიც დღემდე მოდის პლანეტაზე და ასე გამრავლდა კაცობრიობა. ინდა იანის ენერგიები, ქალის და მამაკაცის ერთად ყოფნის სურვილი. კი ბატონო, ეს არის მეორე შეკითხვა. ბუნებრივი პასუხია. აქვე მინდა დავსვა მეორე შეკითხვა. ესე იგი, რა აზრი აქვს ამ პიროვნების ყოფნას თქვენ ცხოვრებაში? ესე იგი, რა აზრი ქონდა, რისთვის შემოვიდა? და თქვენი მომავლისთვის, თქვენი მომავლისთვის თუ ექნება ამას აზრი და როგორ ხედავს ტარო ამას? თქვენი მომავლისთვის. თქვენი მომავლისთვის ეს არის მხოლოდ დამაბრკოლებელი. ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. დამაბრკოლებელი. შეიძლება ითქვას, აი ეს პერიოდი, რა პერიოდიც თქვენ გექნებათ ამ პიროვნებასთან, თუ უკვე გქონდათ, არ ვიცი, ამ პიროვნებასთან ურთიერთობა, აი ეს პერიოდი იქნება თქვენ ცხოვრებაში შეიძლება ითქვას სტაგნაციის პერიოდი. აი ეს თქვენ ცხოვრებაში იქნება, აი ეს მონაკვეთი, აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობის, აი ეს ცხოვრების მონაკვეთი იქნება ძალიან სტაგნაცია, უმოქმედობა. შეიძლება ითქვას მარტო აი ამ პიროვნებაზე ფიქრობთ, ამ ურთიერთობაზე ფიქრობთ და ძალიან ნაკლებად სხვა რამეზე. მე მხედველობაში მაქვს უფრო თქვენს სულიერ განვითარებაზე, კარიერულ წინსვლაზე და ასე შემდეგ. სანამ ამ პიროვნებასთან გექნებათ თქვენ ურთიერთობა, ნუ გექნებათ თქვენ იმედი კარიერული წინსვლის, ან სხვა რამის, ან სხვა სფეროში წინსვლის. ეს პიროვნება თქვენთვის არის დამაბრკოლებელი თქვენ ცხოვრებაში, ყველა მიმართულებით. მესამე შეკითხვა. დარჩენა თუ გასვლა ამ ურთიერთობიდან? დარჩენა თუ გასვლა ამ ურთიერთობიდან? ნახოთ აბა. რჩევა ტაროსგან თქვენთვის. დარჩენა თუ გასვლა ამ ურთიერთობიდან? აი სწორედ
აი ამაზე ფიქრობთ. აი სწორედ ამაზე ფიქრობთ თავის ადგილებამდე. რა ქნათ, როგორ მოიქცეთ? აი ეს არის სწორედ აი ეს არგანი, რომ თან იცით რა არის, თან გინდათ რომ განთავისუფლდეთ, იმიტომ რომ ნამდვილად გრძნობთ თქვენ შებოჭილობას, აი ამ თქვენი რაღაცა გადაჭარბებული სიყვარულის და ამ პიროვნების მიმართ დამოკიდებულების გამო. გრძნობთ თქვენ თვითონ, რომ სხვას ვერაფერს ვეღარ აკეთებთ, აი ამ პიროვნებაზე მიჯაჭულობის გამო. შეიძლება ითქვას, რომ აი დემონურად ხართ თქვენ შეპყრობილი ამ პიროვნების მიმართ. ამ გრძნობებში დემონურად ხართ შეპყრობილი. და გინდათ ამისგან განთავისუფლება. მოდით ვნახოთ ახლა მეოთხე შეკითხვა. ძველის გაშვება, ანუ საუბარია ესე იგი ამ პიროვნების გაშვებაზე და ახლის შემოშვება. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო ამ ამასთან დაკავშირებით. ძველის გაშვება, ახლის შემოშვება. ძველის გაშვება, ახლის შემოშვება. რა თქმა უნდა, აი ნახეთ რა გირჩევთ ტარო ჩემო კარგო. გაუშვით ძველი და იფიქრეთ ახალზე. იფიქრეთ ახალზე, რომელიც უფრო კარგი იქნება თქვენთვის. აი ამ არკანის მიხედვით უფრო ბედნიერებას მოგიტანთ თქვენ, უფრო სისავსეს, უფრო სიძლიერეს გესმით, უფრო სიძლიერეს. ეს იქნება რაღაცა ჯანსაღი ურთიერთობა. აქვე მიჩნდება მე ასეთი შეკითხვა. ესე იგი ძველის გაშვება, ახლის შემოშვება. როგორ ხედავს ტარო თქვენს გრძნობებს ამ ძველის გაშვებასთან დაკავშირებით? Ну, პრინციპში აქ ამოვიდა აი ეს, რომ თქვენ გიჭირთ. როგორ ხედავს ტარო აი ამ გრძნობების გადალახვას თქვენი მხრიდან? როგორ ხედავს აბა? როგორ მოახერხებთ გადალახვას? თქვენი ნება, თქვენი ნების ყოფა. აბა ვნახოთ. თქვენი ნება, თქვენი ნების ყოფა, როგორ მოახერხებთ? იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. რაც უფრო ადრე გაუშვებთ, რაც უფრო მალე გაუშვებთ აი ამ პარტნიორს, რომელმაც მოახდინა თქვენი ცხოვრების სტაგნაცია რაღაცა პერიოდით, აუცილებლად უნდა გაუშვათ თქვენ. აბა ვნახოთ, როგორ მოახერხებთ თქვენ ამას. მოახერხებთ, ჩემო კარგო. მოახერხებთ, თქვენ ამაზე ფიქრობთ. დღედაღამე ფიქრობთ, როგორ გაინთავისუფლოთ თავი. თანაც იცით, როგორ ფიქრობთ მარტო. აი სწორედ ეს არის ძალიან კარგი, თქვენ მარტომ უნდა იფიქროთ, იმიტომ რომ ეს პრობლემა არის მარტო თქვენი. თქვენი პირადი ცხოვრება, რა ნიშნავს პირადი, რომ მარტო თქვენ გეკუთვნით. სხვა არავინ არ უნდა ჩარიოთ ამაში. ეს თქვენ უნდა მოაგვაროთ, თქვენი მოსაწესრიგებელია ეს. თქვენ გაინთავისუფლებთ თავს ამ პიროვნებისაგან. ძალიან კარგად. ძალიან მალე შეიძლება იყოს აი გამარჯვებული გამოხვალთ ამ ურთიერთობაში. აი ნახეთ, აი გაძლიერებული ჩანხართ თქვენ რაღაცაი. ეს არის, იცით რა არის, თქვენი ცხოვრებისეული რაღაც თავგადასავალი და ნუ შეგეშინდებათ ამ თავგადასავლის. რამდენადაც აი თქვენ აი რაც უფრო მალე დაძლევთ ამ ურთიერთობას, ხო, რაც უფრო მალე გაუშვებთ აი ამ ურთიერთობას, უსარგებლო, თქვენთვის უსარგებლო ურთიერთობას, რაც უფრო მალე გაუშვებთ წარსულში, მით უფრო მალე მიაღწევთ თქვენ გამარჯვებას. ზე, რომელიც საერთოდ ყველა ტაროს დასტაში არის გამარჯვება. ზე, ზის ენერგია. შემდეგ აქ კიდევ რა შეკითხვა შეიძლება დავსვათ? ხო, ესე იგი აი ეს ახალი, ახლის შემოშვება. ძველი უნდა გაუშვათ და აბა ვნახოთ ახლა ახლის პერსპექტივა. აბა ვნახოთ უახლოვეს მომავალში, აი მაგალითად 2 წელიწადში დაუშვათ, ხო? აი ხო რაღაცა წლის ბოლომდე რამდენიმე თვე დარჩა, ხო ესია და ნუ წელიწადნახევარში. აი ესე ვთქვათ. უახლოვეს წელიწადნახევარში რა პერსპექტივა ჩანს, აბა რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენ ცხოვრებაში? ახალი და კარგი გვინდა ახლა ჩვენ, ხო? ახალი და კარგი ვიღაცა. რომ აი როიტყვან დააბალანსოს აი ეს თქვენი სულიერ გამოფიტვა, რაც მოგიტანათ აი ამ პიროვნებამ.
ვნახოთ ახალი და კარგი რა გელოდებათ თქვენ უახლოვეს პერიოდში. Ხო, ეს შეიძლება ითქვას, აი ეს ურთიერთობა, რომელიც თქვენ უნდა გაუშვათ, ეს ძველი, ეს მოახდენს ერთგვარი სტრესის გამოწვევას თქვენში. Стресси. Эс ткивилис гараше არ იქნება, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. გული გწდებათ, იმ ამაგზე, თუნდაც იმ დაკარგულ დროზე, იმ ბედნიერ წუთებზე, ყველაფერზე გწდებათ გული, ხომ გესმით? მაგრამ სამაგიეროდ ეს стресси, ეს განსაცდელი ძალიან კარგად იმოქმედებს შემდეგ თქვენს გაძლიერებაზე, სულიერ გაძლიერებაზე. თქვენ წარმოიდგინეთ ენერგეტიკული არხების სისუფთავეზე და წიმოქმედებს. აი ნახეთ ენერგეტიკული არხები. აი ამ ტკივილით. ამ ტკივილით, ხო? აი ერთიანად სუფთავდება. 7 ძირითადი ენერგეტიკული არხი გვაქვს. 7 ძირითადი. და აი ამ ტკივილზე, აი ამ დეპრესიაზე, ამ ცრემლებით, აი საფუძვლიანად იწმინდება ეს 7-ვე ენერგეტიკული არხი. და შეიძლება ითქვას, რომ აი ახალი ეტაპი იწყება უკვე თქვენს ცხოვრებაში. ახალი ეტაპი. რას მოგიტანთ ეს ახალი ეტაპი თქვენ? აი ნახეთ. ნახეთ. მთლიანად შეგიძლიათ მიენდოთ ცხოვრებას შვებით. იმიტომ რომ თქვენთვის უკვე სამყარო გამოიმეტებს რაღაცა ძალიან კარგს, იცით? რაღაცა ძალიან კარგს, მაგრამ მე მინდა რომ აი თქვენ ძალიან ჭკვიანურად მიიღოთ აი ეს კარგი, გესმით? აი მინდა გაჩვენოთ ეს. აი ცხოვრების დინებას შეგიძლიათ მიყვეთ, აი როიწვიან ნებაზე, ნებაზე უშიშრად. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყურადღება მოადუნოთ, ხომ გესმით? აი ნახეთ, დიდი წარმატება, სულიერი სიმშვიდე, რაღაც გამარჯვება, გამარჯვება სამყაროსთან დაახლოვება, აქ ხედავთ უკვე რაღაც ქვეცნობიერის განვითარება, ამ გამოცდილების მიღებასთან დაკავშირებით სიბზნეს მიიღებთ, სულიერად განვითარდებით, გესმით? სულიერი განვითარების მაღალ საფეხურზე ახვალთ ჩემოკარგო. საერთოდ ზოგადად ყოველი განსაცდელის მერე ადამიანი სულიერად ვითარდება. ხომ გესმით? იმიტომ რომ რაღაც სიბრძნეები გვემატება, ჭკუა გვემატება, წინდახედულობაც გვემატება და თქვენ წარმოიდგინეთ მესამე თვალიც უფრო ვითარდება, უფრო შორსხედვის უნარი გვეძლება. აი ესეთი იყო. თქვენ შეგიძლიათ ახლა ეს სამი არკანი დასკრინოთ, იმიტომ რომ სანამ აი ამ პოზიციას მიაღწევთ, ხო, მანამდე უკვე ვილაპარაკე, მე შეგიძლიათ გადახედოთ, გადაახვიოთ ეს ვიდეო დასაწყისში, როგორ მიხვალთ აი აქამდე. ესე იგი, ტკივილიანი გზა ნამდვილად, და ეს ტკივილი უკვე დაწყებულია, ემოციურ ტკივილზე მაქვს მე საუბარი. და რომ გაივლით რაღაცა ტკივილიან გზას, ცრემლებს, დეპრესიას, უგენანებათ ეს ყველაფერი, მაგრამ თქვენს ცხოვრებაში იწყება ახალი ეტაპი, ახალი პერიოდი ამ ენერგიების, ენერგეტიკული არხების გაწმენდასთან დაკავშირებით. სამყაროდან მოდის მადლი, ჩემოკარგებო, აი ეს კარტიც და ესეც მაგის ნიშანია. სამყაროდან მოდის მადლი პირდაპირ თქვენზე და ღმერთმა ქნას, ღმერთმა მოგცეთ აი ეს გონება, ის ჭკუა, ის სიბრძნე, რომ აი სათქვენოდ გამოიყენოთ ეს მადლი, გესმით? და დაინახოთ, დაინახოთ აი ეს შანსები თქვენ ცხოვრებაში, ეს შანსები დაინახოთ და გამოიყენეთ სათქვენოდ, გესმით? სათქვენოდ გამოიყენეთ. იყავით გონივრულად. შეიძლება ასეთი პიროვნება კიდევ გამოშდეს თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ ჩემი რჩევა, რომ ძალიან გონივრულად მოიქცეთ, გესმით? არ არის აუცილებელი, რომ პირველივე შეხვედრაზევე როიტყვიან დანებდეთ. არ არის, ძალიან უხერხულად კი ჟღერს ეს ჩემი მხრიდან.
მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ შეინარჩუნოთ, თუ თქვენ გინდათ რომ პატივისცემით განიმშვალოს პირველივე შეხვედრიდან, პირველივე საუბრიდან პარტნიორი მამაკაცი, მე აქ ვსაუბრობ ქალებისთვის, თუ გინდათ რომ მამაკაცი აი პატივსნად განიმშვალოს თქვენს მიმართ და თქვას რომ აი ეს რა კარგი გოგო ყოფილა, რომ პირველი საუბრიდან მე ასე ახლოს ვიყავი და ის არ დამნებდა, თავი შეიკავა, გესმის? გესმით? და აი წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რომ პირველივე შეხვედრიდანვე რომ მაპატიებთ და უხეშად რო თქვა რომ დაუწვეთ, ხო? რას იფიქრებს ახლა ეს კაცი? იფიქრებს რომ ახლა ჩემთან რო ასე ადვილად დაწვა, სხვასთანაც ესე დაწვეპაო. და წარმოიდგინეთ მის თვალში იქნებით პირველივე შეხვედრიდან უკაცრავად, მაგრამ სახმარა ღირებულება და მე ნუ ღარიტირებთ რომ რატო წავიდა თქვენი ცხოვრებიდან. Ну гаритирებთ მე, იმიტომ რომ ეს იქნება მიზეს შედეგობრივი რო თქვენ შედეგი. როგორც მოიქცევით თქვენ თავიდანვე, აი ესე ისეთ ურთიერთობას მიიღებთ, ხომ გესმით? ჩემო კარგო, ჩემო პატარა, აი პატარა დებო, როგორც პატარა დებს ისე მოგმართავთ თქვენ. გაუფრთხილდით თქვენს იმიჯს, გაუფრთხილდით თქვენს ქალობას, თქვენს ნამუს, თქვენს სხვა თუ არაფერი იცით რა არის? ღმერთმა მოგცა სხეული, ჩვენი ორგანიზმი, მოგცა ჩვენი სული. ეს სული არის ჩასახლებული ჩვენს ორგანიზმში. ჩვენს აი შეიძლება თქვას ეს არის ჭურჭელი, ჩვენი ორგანიზმი. სულის ჭურჭელია, ხო? უნდა გაუფრთხილდეთ თქვენ ამ სულის ჭურჭელს. სამყარო არ პატიობს უპატივცემულობას, აი ამ ჭურჭლის მიმართ არ პატიობს. ეს შეიგნეთ ხალხო, იმიტომ რომ ეს არის სულის ჭურჭელი. და მე ნუ გაგიკვირდებათ რომ მამაკაცმა მიგატოვა, მამაკაცს მოსწყინდით რომ ის გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. თავიდანვე დაიჭირეთ თქვენი თავი რაღაცა დონეზე, ნუ დაუწვევით ეგრევე. ნუ დაუწვევით, ეს არის ჩემი რჩევა. შეიძლება ახლა სასაცილოდ მოგეჩვენოთ რომ აუ ეს ხალი რა ძველმოდურად მსჯელობს და რაღაცა შეიძლება თქვათ. მაგრამ მამაკაცის ბუნებაა ესეთი, ჩემო კარგებო, მამაკაცის ბუნება. თქვენ თუ გინდათ რომ შეინარჩუნოთ მამაკაცი ბოლომდე, არ მიეცეთ, როგორ გითხრათ რა, არ მისცეთ თქვენზე გაბატონების საშუალება პირველივე შეხვედრიდანვე. არც მეორე შეხვედრიდანვე, დააცადეთ, კაცო, დააცადეთ, გაიცანით ადამიანი ჯერ. იმიტომ რომ ძალიან ესე იგი შეიძლება ითქვას პროცენტულად, აი ძალიან დიდ შემთხვევებში, როცა ძალიან ადვილად იწყება მამაკაცისა და ქალის აი ეს ინტიმური ურთიერთობა, ის ურთიერთობა უმეტეს შემთხვევაში არის განწირული. ხომ გესმით? განწირული და კიდევ გიმეორებთ, იმიტომ არის განწირული, რომ აი ეს მამაკაცი უკვე ფიქრობს, რომ ვინაიდან ჩემთან ასე ადვილად, მე ასე ადვილად დამნებდა, ეს სხვასთანაც ესე იქნება. ყველა მამაკაცი ესე იფიქრებს, განსაკუთრებით საქართველოში. მაპატიეთ რომ ავღელდი, მაგრამ იცით რა არის? ისეთი კარგი გოგოები მესაუბრებიან, ისეთი კარგი გოგოები, რომ აი გული მტკივა მათ სრემლებს რო ვუყურებ, გული მტკივა. არა და აი ეს არის რა, ეს არის ძირითადი მიზეზი, შეცდომები. შეცდომები, შეცდომას უშვებთ ისევ თქვენ. თქვენ თვითონ ქალებო, შეცდომებს უშვებს ისევ თქვენ თვითონ და მე თქვენი ცრემლები ხო უკვე ძალიან ისევ თქვენ თვითონ გტანჯავთ ეს ცრემლები და ფიქრები რომ როგორ დავიბრუნოთ ისა ეს ვერ დაიბრუნებთ ვერა. ძალიან ძნელია დაბრუნება, ძალიან, როცა ადამიანს მოსწყინდები და ის წავა, უნდა იფიქროთ, იქ უნდა თქვენ გააკეთოთ დასკვნები რომ თქვენ რა ყოფილხართ მის ცხოვრებაში, რომ უბრალოდ ყოფილხართ ლამაზი ყვავილი, რომელიც მოწყვიტა, დაყნოსა და გადააგდო. აი ეს ყოფილხართ მის ცხოვრებაში. ამაზე დაფიქრება ღირს. იგივე შეცდომა აღარ დაუშვათ, ძალიან გთხოვთ. იმიტომ რომ მეც მტკივა, რომ გისმენთ, გესმით? მეც მტკივა თქვენი ცხოვრება, იმიტომ რომ მე არა ვარ გულგრილი ადამიანი. მე რო ვსაუბრობ ადამიანთან, მე ვიღებ მის მთელი გული და სულით ვისმენ. და ძალიან მტკივა, რომ აი ასეთ შეცდომებს უშვებენ გოგოები თავიანთი გამოუცდელობით.
მოკლედ და კონკრეტულად მოვრჩეთ დღეს ახლა ამ თემაზე საუბარი, ძალიან შორს წავედი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საუბრები, თუნდაც რაღაცა დარიგებები. შეიძლება ვიღაცას გამოადგეს ეს ჩემი დარიგება. ხო, მოკლედ გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე მოიწონეთ ვიდეო. ეს იქნება თქვენგან მადლიერების გამოხატულება, რაც აუცილებელია ტაროსთვის, ჩვენი არხისთვის და თქვენთვისაც. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის, ვისაც მოგესურვებათ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, ვისაუბროთ, გავშალოთ ტარო, მიიღეთ ინფორმაცია და გაფრთხილდით. აი ეს იყო სურვილი, სითქმაც მინდოდა. მინდა გისურვოთ, შემოკარგებო. ორმხრივი სიყვარული, ურთიერთპატივისცემა, ცხოვრება ღალატის გარეშე, რომ არავის არ ეღალატოს თქვენთვის. გისურვებთ ერთგულებას და ბედნიერებას. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.